აფხაზეთ დენდენილი მეწარმეების მიერ შექმნილი პროდუქციის გამოფენა გაყიდვა გამართა პარლამენტში. მეწარმეებს საკანონმდებლო ორგანოს ეზოში მათ მიერ შექმნილი ხელნაკეთი ნივთები და სხვადასხვა სახის პროდუქცია წარმოადგენს. ღონისძიებას პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი და დეპუტატები ესწრებოდნენ. ვაწარმოებ ცხობილებს, საბავშვო ხაზია და გამოფენებზე დავდივარ. სტიმულია თავისთავად მეწარმეებისთვის ესეთი ღონისძიებები, მხარს რო გვიჭერენ, ძალიან დიდ მხარს გვიჭერს აფხაზეთის სავაჭრო პალატა, ხშირად აკრუსტალაზე გვაძლევს ხოლმე დახლებს და პოპულარიზაციისთვის ძალიან კარგია. უამრავი ადამიანი, ქალი მეწარმე, რომელსაც არაერთხელ შევხვედრი ვარ, დღეს აქ არის და მიხარია მათი წარმატება, ის რომ მათ აქვთ მდგრადობა თავიანთ საქმიანობაში და სისტემატიურად რაღაცა ფორმით მაინც იღებენ სახელმწიფოს დახმარებას ან თუნდაც ამგვარი გაყიდვების შესაძლებლობებს, რა თქმა უნდა, ეს მათთვის დამატებითი ბენეფიტებია.